აბსოლუტურად შეუსაბამო და გაუკვეველი, აბსოლუტურად არაკომპეტენტური შეფასებები ისმის და კეთდება. მე მინდა უთხრა ამ ადამიანებს, ვინც ნაადრევი შივილხივილი მოაწყო, რომ ეს არის პროცედურა და დახურულ კომიტეტს აქვს ძალიან მაღალი სტანდარტი და ბოლო პერიოდში არაერთი ქვეყანა იყო, რომელსაც უთხრეს, რომ წარმოედგინა ახალისია. აქვე მინდა გითხრათ, რომ ქალბატონ გოცერიძის მიმართ იყო ყველაზე მაღალი შეფასებები და ყველაზე კარგი პოზიციები. უბრალოდ მისი შეფასება ვერ მოასწრო მრჩეველთა საბჭომ, რომელიც აწუდის წინასწარ დასკვნებს დახურულ კომიტეტს, იმიტომ რომ ეს ამ ნაწილში შეიცვალა ერთ-ერთი კანდიდატი, ქალი კანდიდატი, ასევე ქალი კანდიდატი და ქალბატონ გოცერიძე მოგვიანებით იყო ამ სიაში წარმოდგენილი და მის შეფასება მრჩეველებმა მრჩეველთა კომიტეტს ისე ვერ მოახერხა, თუმცა კომიტეტს მის მიმართ ჰქონდა ძალიან პოზიტიური განწყობა, ასე რომ პროცედურა ჩატარდება, იქნება ხელახლა წარდგენილი ახალი სია მთავრობის მხრიდან აპრილამდე, აქ არავითარი ტრაგედია არ არის და არავინ არ უყურებს ამ საკითხს როგორც რაღაცა დრამატულ პროცესს, იმიტომ რომ სტანდარტი დახურულ კომიტეტს მოსამართლე არჩევის დღეს აქვს გაცილებით უფრო სხვა უფრო მაღალი, ვიდრე ეს ქონდა მაშინ, როდესაც ჩვენ წარმოადგენდით ხოლმე მოსამართლეს კანდიდატს, სადაც არავითარი წინასწარი შერჩევის პროცედურები არ არსებობს.